როგორ უნდა იყოს პრემიერ-მინისტრი, მით უმეტეს თავად ზოგჯერ ცუდ ჯანმრთელობის მდგომარეობაში და ახსენებდეს პარლამენტს. მთავარი ის არის, მეგობრებო, რაც თქვენ გავიწყდებათ, რომ ბრიტანეთის პარლამენტში სხვა მოწყობაა, როდესაც საუბრობთ სწორედ ამ ტიპის მოწყობაზე საკონსტიტუციოზე, რომლის აბსოლუტურად დიამეტრალურ გადაწყვეტილებას ვიღებთ ახლა ჩვენ, იქ ავტომატურად ხორციელდება საპარლამენტო კონტროლი, იმიტომ რომ ყველა მინისტრი არის პარლამენტის წევრიც. ასე რომ ეს მაგალითი არ ამგონია, თლად კარგად ასახავდეს. ჩვენ თავზე ვილაპარაკოთ, ვისაუბროთ ჩვენ რა გვინდა და რა გვსურს. თუ ეპიდემიოლოგიური სიტუაცია კარგი გვაქვს, ესეც უნდა ვიცოდეთ. და კიდევ ერთხელ ვამბობ, ყველა საჭირო ზომა, ეს იქნება საკარანტინო ღონისძიებები, ეს იქნება სამინისტროების უფლებამოსილება, ან საკოორდინაციო, თქვათ, რგოლის და კრიზისების მართვის საბჭოს და სხვა, იმ ეტაპზე, როცა არ არის საჭირო ფართო მასშტაბიანი ჩაკეტვები, შეზღუდვები, კონსტიტუციური უფლებების შეზღუდვები, ფიქრობ, რომ არის სრულიად საკმარისი. და წინა პერიოდშიც ყოფილა, ასეთი სიფართოვის არა, მაგრამ საფრთხე შეიძლება უფრო მაღალიც ქონდა თავისი გამოსავლით იგივე სხვა ეპიდემიებს, რომელიც წინა წლებში იყო. აქედან გამომდინარე, ის რაზეც აქ არის საუბარი, რაც არ უნდა მოხდეს და არ უნდა გაკეთდეს და ამის შეთავაზებებიც გითხარით ჩვენ, იგივე ჩვენი ფრაქციიდან გიგამაც თქვა, მეც მოგახსენეთ, რომ რაღაცა დავარქვათ თუ გნებავთ უფრო გაფართოებული, მაგრამ არაფრით არ შეიძლება ისეთი უფლებების შეზღუდვა, რაც არის საკუთრების, რაც არის შრომის, რაც არის მიმოსვლის, მე ფართომასშტაბიანად ვამბობ ამას, პარლამენტის თანხმობის გარეშე. ეს იქნება გადაწყვეტილება, რომელიც არ ვაჭარბებ ამას, წერტილს დაუსვამს ყველანაირ საუბარს საპარლამენტო დემოკრატიაზე საქართველოში და იქნება ძალიან ცუდი პრეცედენტი, რომლითაც ჩვენ კიდევ ერთხელ დავიმსახურებთ, ჩვენი მოსახლეობის არ იქნება ამით დაწუნებული ვარ გახარებული, მაგრამ საერთაშორისო ძალიან დიდ კრიტიკას. იმიტომ რომ ასეთი გადაწყვეტილებები, ასეთი მასშტაბის და ასეთი მნიშვნელოვანი უნდა მიიღებოდეს საქართველოს პარლამენტში. და როცა ჩვენ საუბრობთ, რა შედეგები გვაქვს დღეს და სხვა ქვეყნებს ვეტრებით, რომ გავრცელება ნაკლები გვაქვს და სხვა, ყველას მადლობა ბუნებრივია, ვინც ამაში მიიღო მონაწილეობა, რა თქმა უნდა ჩვენს მოსახლეობას დამატება დამჭირდება, რომელმაც მაქსიმალურად მიიღო ეს გამოწვევა და ვინ შეაფასებს იმ უზარმაზარ დარტყმას, ერთი ეკონომიკურს და ეხლა მე როგორც ექიმიც ვამბობ ამას, უამრავი ადამიანისთვის ეს თვეები იყო უმძიმესი ფსიქოლოგიურად, უზარმაზარი სტრესი და არავინ არ იცის კიდევ რა არის გამოსავალი ამ სამისთვის იმ ხალხისთვის, ვისაც ქრონიკული დაავადებები აქვს და დღეს პრაქტიკულად შეიძლება ვერც იღებს სამედიცინო დახმარებას და ეს უმწვავდება და ეს ცალკე კიდევ ძალიან მძიმე და მნიშვნელოვანი საკითხია, მაგრამ დღეს პირველი მოსმენაა, მინდა ეს გაითვალისწინოთ, პრინციპი თუ არ იქნება გათვალისწინებული პარლამენტის თანხმობა, რა თქმა უნდა, მთელი ეს დისკუსია, მთელი ეს დებატები იქნება წყალში გადაყრილი და კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ეს იქნება ძალიან მძიმე გადაწყვეტილება და მძიმე დარტყმა საპარლამენტო დემოკრატიისთვის, საპარლამენტო ქვეყნისთვის, რომლის, ასე ვთქვათ, ამბიციაც, რომლის შექმნის გვაქვს და მე იმედი მაქვს, რომ იქნება საღი აზრი იმისათვის, ბატონმა არჩილმა დღეს თქვა, თუმცა ამ სხდომის ბოლოს გამიქარტყდა, რასაც ვისმენ ჩვენი კოლეგებისგან, რომ რაიმე ნორმალური და სწორი შესწორებები შეიძლება აქ არსებობდეს. მარტივად დგას საკითხი. გვინდა უფრო რთული შეზღუდვები. ჩვენ არ ვიცით რაზეა საუბარი. ის ჯარიმები მოიხსნება არაგონებრივი თუ თავიდან გაკეთდება, რაზეც აქ იყო საუბარი, ერთი ოჯახის წევრები ვერ ხდებიან მანქანაში. ან კომენდანტის საათზე სამომავლოდ და სხვა. თუ ამის სერიოზული საჭიროება იქნება, უნდა მობრძანდეს მთავრობა, უნდა მიიღოს პარლამენტის თანხმობა და მხოლოდ ასე განხორციელდეს ეს საკითხი. თუ კი ამის საჭიროება იქნება, მაგრამ ვისურვოთ, რომ ამის საჭიროება არ იყოს და არც ეს გადაწყვეტილება არ უნდა იქნას მიღებული. მადლობა. მადლობთ. ბატონო გიგი, ერთი რეპლიკა უბრალოდ მე რაც მოვისმინე აქ ძირითადად კრიტიკული გამოსვლები და კითხვები ორ საკითხზე ამახვილებს დეპუტაცია ყურადღებას. პირველი ეს არის კონსტიტუციურ პრინციპებთან
თავსებადობა ამ ცვლილებების და მეორე არის პარლამენტის როლი ამ მექანიზმების გამოყენებაში. თქვენ ნაადრევად ნუ გაიქარწყლებთ იმედებს, იმიტომ რომ უკვე რაც მოვისმინეთ უმრავლესობიდან ჩემი კოლეგების მხრიდან კონსტიტუციურობის ტესტის პრინციპი უკვე ჩადებულია ტექსტში, შესაბამისად ეს საკითხი მოხსნილია, რაც ნიშნავს, რომ ზომების გამოყენება კონსტიტუციური ტესტის გარეშე ვერ მოხდება. თუ ვცდები, ბატონო ანდრი, შემისწორეთ, თქვენს გაქვთ გამოსვლა და იქაც შეგიძლიათ დააზუსტოთ ეს საკითხი. რჩება მეორე საკითხი, პარლამენტი რა დოზით უნდა იყოს ჩართული და როგორ უნდა იყოს ჩართული, ამაზე გავაგრძელოთ მსჯელობა, ჯერ კიდევ წინ გვაქვს მოსმენები. მადლობთ. ეხლა უმრავლესობის სახელით ორი გამოსვლა იქნება, როგორც ვიცი, პირველი ბატონი ირაკლი ყობახიძე უმრავლესობის სახელით მოგმართავთ. შემდეგ ბატონი ანდრე ოხანაშვილი. გთხოვთ მობრძანდეთ. მოგესალმებით, კოლეგებო. როგორც მოგეხსენებათ, ქვეყანას აქვს სამბეჭდავი შედეგები ეპიდემიასთან ბრძოლის თვალსაზრისით და ამ ბრძოლის წარმატებული ბრძოლის შედეგია ის, რომ დღეს ყავს ჩვენ დაახლოებით ჯამში 700 ინფიცირებული და მხოლოდ 224 აქტიური შემთხვევა არის დარჩენილი დღის განმავლობაში. დაახლოებით 6-8 ახალი შემთხვევა ემატება მხოლოდ ქვეყანას. ეს ყველაფერი არის, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენი ექიმების დამსახურება, ეპიდემიოლოგების დამსახურება, ეს არის, რა თქმა უნდა, ხელისუფლების მიერ მიღებული ეფექტური ზომების დამსახურება, ეს არის, რა თქმა უნდა, ჩვენი მოქალაქეების დამსახურება, რომლებიც მოთმინებით უდგებოდნენ იმ შეზღუდვებს, რომელიც იყო დაწესებული მთელი ამ პერიოდის განმავლობაში და ეს არის, რა თქმა უნდა, თავად შეზღუდვების დამსახურება, რომელიც იყო დაწესებული გასული 2 თვის განმავლობაში ხელისუფლების მიერ. სწორედ დროულად მიღებულმა ზომებმა შეზღუდვებმა მოგცა ჩვენ ამ შედეგების მიღწევის საშუალება, თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არ იძლევა მოდუნების საშუალებას, არის კვლავაც მისაღების ზომები იმისათვის, რომ ჩვენ არ გაგვექცეს ხელიდან ის ვითარება, რომელიც დღემდე ასე სწორად მოვიტანით. ჩვენ ხაზს გავუსვავ იმას, რომ კონსტიტუციაში დავამატეთ, უბრალოდ გადავსინჯეთ კონსტიტუციის ისთავი, რომელიც ეხება საგანგებო და საომარ მდგომარეობას და ესეც იყო ერთ-ერთი საფუძველი იმისა, რომ ჩვენ მოახერხეთ წარმატებით მიგვიღო ზომები პანდემიის წინააღმდეგ. თქვენ გახსოვთ თავის დროზეც როგორი სპეკულაციები ისმოდა ამ ახალ თავთან დაკავშირებით, სწორედ ამ ახალი რეგულაციების დამსახურება, გარდა სხვა ფაქტორებისა, ის რომ ჩვენ წარმატებით გავუმკლავდით პანდემიას. რაც შეეხება უშუალოდ კანონს, ორი ძირითადი ასპექტია გამოსაყოფი. ერთი არის პირველი არის ეს არის ადამიანის უფლებებთან შესაბამისობა. მე მინდა შეგახსენოთ, რომ ნებისმიერი სამართლებრივი აქტი, კანონი და განუქვემდებარი აქტი უნდა შეესაბამებოდეს საქართველოს კონსტიტუციას და პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის მეორე თავის დებულებებს და რა თქმა უნდა, მთავარი გარანტი ადამიანის ძირითადი უფლებების დაცვისა და იმისა, რომ არ შეიზღუდება ჭარბად ადამიანის ძირითადი უფლებები, არის კონსტიტუციის მეორე თავი. მაგალითად, როდესაც შეიზღუდება მიმოსვლის თავისუფლება, ამ კანონის საფუძველზე მთავრობის მიერ ბუნებრივია იმოქმედებს კონსტიტუციის მეორე თავის დებულებები, რომლებიც უკავშირდება მიმოსვლის თავისუფლების შეზღუდვას და ამ ჩარჩოს ვერავითარ შემთხვევაში ვერ გასდება ბუნებრივია მთავრობა, იგივე ეხება ნებისმიერ სხვა ადამიანის ძირითად უფლებას. ასევე, რა თქმა უნდა, ხელისუფლება არის შეზღუდული ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენციით და ბუნებრივია ესეც იქნება ერთ-ერთი სახელმძღვანელო პრინციპი. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს მთელი რიგი ზოგადი პრინციპები ასახული კონსტიტუციის მეორე თავში. ეს არის თანაზომიერების პრინციპი, ეს არის სამართლებრივი უსაფრთხოების პრინციპი. ამაზე მინიშნება შეიცავდა ომბუდსმენი შენიშვნები. რა თქმა უნდა, ეს პრინციპები ისედაც მოქმედებს უშუალოდ კონსტიტუციით და ესეც არის ჩვენი ახალი კონსტიტუციის ერთ-ერთი სიახლე, რომ ეს პრინციპები პირდაპირ ისახა ქვეყნის ძირითად კანონში. თუმცა, როგორც მოგეხსენებათ, კომიტეტმა უკვე გაიზიარა ომბუდსმენის მთავარი პრინციპული შენიშვნები და ეს პრინციპები უკვე ასახულია კანონპროექტში, ეგრეთ წოდებული სამწვეროვანი ტესტის სახით. ანუ ყველაფერი ნათელია იმ ნაწილში, რასაც ქვია ადამიანის ძირითადი უფლებები, არავინ არ აპირებს ბუნებრივია ამ უფლებების ჭარბად შეზღუდვას და ეს პრინციპი იქნება ბუნებრივია დაცული. რაც შეეხება საპარლამენტო ზედამხედველობას, ბუნებრივია ნარჩუნდება ყველა ის ბერკეტი, რომელიც აქვს საქართველოს პარლამენტს მინიჭებული კონსტიტუციით, პარლამენტის რეგლამენტით და სხვა სამართლებრივი აქტებით. ეს ყველა მექანიზმი იქნება გამოყენებული იმისათვის, რომ პარლამენტმა განახორციელოს ამ კანონის სათანადო აღსრულების ზედამხედველობა. რაც შეეხება პარლამენტის ჩარევას აღსრულებაში,
შეგახსენებთ, რომ ხელისუფლების განაწილების პრინციპის თანახმად პარლამენტს არ აქვს არავითარი უფლება ჩაერიოს აღსრულებაში ესქნებოდა ხელისუფლების განაწილების პრინციპის დარღვევა. ამ საკითხს აყენებენ ოპოზიციის წარმომადგენლები, თუმცა სამწუხაროდ ამ ნაწილშიც ისინი ვერ ერკვევიან ხელისუფლების განაწილების პრინციპში. აქვე არის ერთი პრინციპი მნიშვნელოვანი, რომ ნორმათშემოქმედება უნდა იყოს გამიჯნული იმ სისტემაში, რასაც ქვია ხელისუფლების განაწილება. დაუშვებელია, გარდა საგანგებო მდგომარეობისა და საომარი მდგომარეობისა, რა თქმა უნდა, არსებობდეს შემთხვევა, როდესაც მთავრობის ნორმატიულ აქტს ამტკიცებს პარლამენტი თავისი ნორმატიული აქტით. ეს არის ხელისუფლების განაწილების პრინციპის ერთ-ერთი მოთხოვნა, კაფიად უნდა იყოს გამიჯნული ერთმანეთისგან უფლებამოსილებები პარლამენტსა და მთავრობას შორის. აქაც გვჭირდება ელემენტარული პრინციპების ცოდნა, იმ პრინციპის ცოდნა, რასაც ქვია ხელისუფლების განაწილება. აქედან გამომდინარე, ეს მოთხოვნაც არის დაუსაბუთებელი. რა თქმა უნდა, ნებისმიერი კანონის გაკრიტიკება შეიძლება და აქაც შეიძლებოდა რაღაცა რაციონალური, კრიტიკული, ასე თქვა, შენიშვნების შემოტანა, თუმცა ვერც ერთი ასეთი რაციონალური არგუმენტი სამწუხაროდ ვერ მოიფიქრა ოპოზიციამ და ყველა არგუმენტი, რომელიც იყო წარმოდგენილი, იყო აბსოლუტურად ირაციონალური, ზოგიერთი იყო, მათ შორის ღიმილის მომგვრელი, მაგალითად მინიშნება იმის თაობაზე, რომ ხელისუფლება აპირებს თურმე ავტოკრატიის ჩამოყალიბებას ამ კანონის საფუძველზე, ამაზე ბუნებრივია მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება გაიღიმო. რა თქმა უნდა, ეს კანონი მოქმედებს მხოლოდ ეპიდემიის პირობებში, აქედან გამომდინარე, არავითარი რისკი იმისა, რომ უადოდ იმოქმედოს ასეთმა შეზღუდვებმა არ არსებობს, ბუნებრივია პანდემია დასრულდება და ამის შემდეგ, რა თქმა უნდა, აქტუალობას დაკარგავს გასაგები მიზეზების გამო ის ნორმები, რომლებსაც ჩვენ დღეს ვიღებთ. მე ასევე მინდა საერთაშორისო პრაქტიკას მოვუხმო, არის მთელი რიგი პრეცედენტები საზღვარგარეთის ქვეყნებში, განვითარებულ დემოკრატიულ ევროპულ ქვეყნებში, მაგალითად, ერთ-ერთი არის გერმანული კანონი ინფექციისგან დაცვის შესახებ, რომელიც კიდევ უფრო შორს მიდის და კანონის დონეზე ადგენს ბევრად უფრო ფართო შეზღუდვებს და აძლევს მთავრობას ადამიანის ძირითადი უფლებების შეზღუდვის შესაძლებლობას. ბუნებრივია, ჩვენ გერმანიას უნდა გავეჯიბროთ სტანდარტებით და გერმანია არის ამ შემთხვევაში მაგალითი იმისა, რომ შესაძლებელია მთავრობას მიენიჭოს ამ შემთხვევაში გარკვეული შეზღუდვების დაწესების შესაძლებლობა. თქვენ იცით, რომ მოცემულობა არის საკმაოდ რთული ჯერ კიდევ მიუხედავად შთამბეჭდავი შედეგებისა და ეს მოცემულობა მოითხოვს გარკვეული შეზღუდვების შენარჩუნებას. როგორიც არის მაგალითად საქალაქთაშორისო მიმოსვლის შეზღუდვა გარკვეული რაიონებიდან, ხო, გარკვეული მუნიციპალიტეტებიდან, ან კონკრეტული კომერციული ობიექტების საქმიანობის შეჩერება, ამ შეზღუდვის შენარჩუნება არის მთელი რიგი შეზღუდვების შესანარჩუნებელი და ბუნებრივია ამას სჭირდება სათანადო საკანონმდებლო ჩარჩო, შესაბამისად სპეკულაციები აქ არის აბსოლუტურად უადგილო. ჩვენ გვაქვს რეალურად სამი ვარიანტი. პირველი ვარიანტი არის რა, რომ უნდა გავაგრძელოთ საგანგებო მდგომარეობა. ეს არის ერთი ჰიპოთეტური ვარიანტი, თეორიული ვარიანტი ერთი. მეორე არის, რომ მიუშვათ ვირუსი, მეორე თეორიული ვარიანტი და ვიცით, რა შედეგებამდე შეიძლება მიგვიყვანოს ვირუსის თავის ნებაზე მიშვებამ. ამის მაგალითია ჩვენი ერთ-ერთი მეზობელი ქვეყანა, სადაც 5600 ადგენს უკვე ჩვენზე პატარა ქვეყანაა და 5600 უკვე რეგისტრირებული შემთხვევა აქვთ პანდემიის, უბრალოდ კორონავირუსის და 335 შემთხვევა დაემატა მარტო გასული დღე-ღამის განმავლობაში. ეს შედეგი თუ გვინდა მივიღოთ, ეს არის მეორე თეორიული ვარიანტი და მესამე თეორიული ვარიანტი, მეოთხე არ არსებობს, არის ამ კანონის მიღება. მოდით, მოუწოდოთ ოპოზიციას, რომელსაც არ აინტერესებს კონტრარგუმენტები, ხედავთ რომ დარბაზში არავინ აღარ არის დარჩენილი, მოუწოდოთ ოპოზიციას აირჩიოს ერთ-ერთი ამ სამიდან. მეოთხე ვარიანტი უბრალოდ არ არსებობს. ან უნდა გავაგრძელოთ საგანგებო მდგომარეობა, რაც ნიშნავს იმას, რომ საკონსტიტუციო ცვლილებები რეალურად ვეღარ იქნება იღებული სათანადო დროს, ეს ერთი. მეორე, მიუშვათ ვირუსი და მივიღოთ ის შედეგები, რაც მიიღეს მეზობელმა და არამეზობელმა ქვეყნებმა, გულისხმობ ძიმე შედეგებს პანდემიის კუთხით და მესამე არის მივიღოთ ეს კანონი. მარტივად ხოლმე იფიქრონ და აირჩიონ ერთ-ერთი ამ სამიდან. მე მგონი არჩევანი ძალიან მარტივია. ეს არის ჩვენი არჩევანი არის ბუნებრივი ამ კანონის მიღება და კიდევ ერთხელ მოუწოდებთ ოპოზიციის წარმომადგენლებს შეეშვან სპეკულაციებს და აირჩიონ ძალიან მარტივად, რომელია მათთვის ამ სამიდან ყველაზე რაციონალური ალტერნატივა. ეს არის ჩვენი მარტივი მოწოდება, ხოლმე დავალოდოთ პასუხს. თუ არ მივიღებთ ამაზე პასუხს, ამ შემთხვევაში გაირკვევა ნათლად, რომ ყველაფერი იყო სპეკულაცია და ჩვენ აბსოლუტურად სუფთა სინდისით შეგვიძლია მივიღოთ ეს კანონი, რომელიც უზრუნველყოფს ეფექტური ზომების შენარჩუნება საქართველოს მთავრობის მიერ. დიდი მადლობა. მადლობთ, ბატონი ანდრე ოხანაშვილი, უმრავლესობის სახელით გთხოვთ მობრძანდეთ. კოლეგებო, საკითხის ამოწურვისთანავე უკვე კენჭისყრის პროცედურაზე გადავალთ, ამიტომ გთხოვთ ფრაქციებს, რომ წევრებს სთხოვოთ შემობრძანდნენ დარბაზში.
კოლეგებო, მოგესალმებით. საინტერესო გამოსვლა ჰქონდა ბატონ ირაკლის და აბსოლუტურად ვიზიარებ მის მიერ გაჟღერებულ საკითხებს. მადლობა ბატონ დიმიტრი ხუნდაძეს საკითხის წარმოდგენისთვის. მე ოპერატორებს ვთხოვ, რომ აჩვენოს გულშემატკივარი ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობაზე, გულშემატკივარი ოპოზიციონერი დეპუტატების სკამები, როგორ აინტერესებთ მათ პასუხების მოსმენა და საზოგადოება გამოიტანს აი ამით დასკვნას, რომ აქ დაისმოდა საკითხი, რომ მათ აინტერესებდათ ჩვენგან პასუხი, თუმცა იმაზე ადრე დატოვეს დარბაზი, ვიდრე მათ ეს უნდა გაეკეთებინათ. ამიტომ მე საზოგადოებას მიმართავ და მოგმართავ თქვენ, პატივცემულო კოლეგებო. საკითხი იყო დასმული, იურიდიულ საკითხთა კომიტეტი იყო თუ არა ჩართული ამ საკითხში, მინდა გითხრათ და დაგიდასტუროთ, რომ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი ყურადღებით ადევნებს თვალს ამ კანონპროექტის დახვეწას, სწორედ ჩვენი შეთავაზებით იქნა გაზიარებული მომხსენებლის მხრიდან პოზიცია, რომ საკარანტინო ღონისძიება არის დროებითი ღონისძიება და ამას ხას არ უსვამდნენ, მათ საზოგადოებას სურდათ, რომ გაესაღებინათ საზოგადოებაში, თითქოს ეს არის განუსაზღვრელი ვადით წარმოდგენილი ცვლილებები, რეალურად ეს არის დროებითი ღონისძიება და სწორედ ჩვენი შეთავაზების შედეგად იქნა განსაზღვრული და ჩაწერილი, რომ ეს საკარანტინო ღონისძიებები საგანგებო მდგომარეობის შემდგომ უნდა გატარდეს დროებითად, ანუ დრო არის პირობა დადებული და ამ შემთხვევაში არ შეიძლება ეს განუსაზღვრელი ვადით მოქმედებდეს. ის თუ რომელ დროზეა მიბმული, ეს დაკავშირებულია პანდემიასთან და ეპიდემიასთან. ვინ აცხადებს პანდემიას? მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია. ესე იგი, ჩვენ ტრიალებთ საერთაშორისო თანამეგობრობის წრეში, ჩვენ ვიზიარებთ მათ რეკომენდაციებს და სწორედ ამის შედეგად ხდება საკითხების რეგულირება. ამიტომ ჩვენ შევთავაზეთ მომხსენებას და მან გაიზიარა, რომ საკარანტინო ღონისძიება უნდა ემსახურებოდეს ლეგიტიმური მიზნის მიღწევას. რა არის აქ ლეგიტიმური მიზანი? აქ არის ლეგიტიმური მიზანი ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობა. ეს მიზანი უნდა იყოს გამოსადეგი და აუცილებელი საშუალება. არა ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში ასე უბრალოდ, არამედ დასაბუთებით, განსჯით და სწორედ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დამკვიდრებული პრაქტიკის მიხედვით, რომ აუცილებელი ღონისძიება უნდა იქნას მხოლოდ მაშინ გამოყენებული, როდესაც არსებობს ლეგიტიმური მიზანი და ეს არის აუცილებელი და გამოსადეგი საშუალება. ეს უკვე ასახულია კანონპროექტში, შესაბამისად ეს მიდგომა არის ძალიან მაღალი სტანდარტის. რაც შეეხება შემდეგ საკითხს, როგორც გითხარით, არც ერთმა კოლეგამ არ გაამახვილა ყურადღება იმაზე, რომ სწორედ ჩვენი რეკომენდაციით ასევე ჩაიწერა, რომ ეს არის დროებითი ღონისძიება. მათ სურთ საზოგადოებაში შექმნან განწყობა, თითქოს ქართული ოცნების ხელისუფლების მიერ ხდება კანონ პროექტის შემოტანა, რომელიც განუსაზღვრელი ვადით ყოვლად თვითნებურად დაარეგულირებს საკითხებს. ეს არის ტყუილი. ჩვენმა საზოგადოებამ უნდა იცოდეს, რომ ერთადერთი მიზანი ეს არის ლეგიტიმური მიზანი ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობის დაცვა. რაც შეეხება ვადას, ეს არის ვადა დადებული პანდემიის და ეპიდემიის პირობებში მხოლოდ. როგორც კი ეს არ იქნება, ეს კანონი კარგავს ძალას. რაც შეეხება ასევე ცდელობას ჩვენი საზოგადოების შეცდომაში შეყვანის. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ თითქოს აბსოლუტურად ყველა უფლებას ზღუდავს და მთავარი განსხვავება საგანგებო მდგომარეობის დროს და ამ კანონპროექტთან მიმართებაში არის შემდეგი. საგანგებო მდგომარეობის დროს ხდება არა მხოლოდ უფლებების შეზღუდვა, არამედ შეჩერებაც. საერთოდ შეიძლება არ იმოქმედოს პირთა უფლებებმა, როდესაც საჭიროა პანდემიის საგანგებო თუ საომარი მდგომარეობის დროს. ამ შემთხვევაში შემოდის ვადადადებული კონკრეტული დროებითი ღონისძიებები, რომლის მიზანიც იქნება არა აბსოლუტური შეზღუდვა, არამედ მხოლოდ გამონაკლისი, საგამონაკლისო და ამაზუსტებელი ხასიათის შეზღუდვები. კერძოდ, აქ იყო თითქოს წარმოდგენილი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ თითქოს ვინმე გაბედავს და შეზღუდავს საქართველოს კონსტიტუციის მე-17 მუხლს. აზრის, სიტყვის, ინფორმაციის, ინტერნეტის თავისუფლება ვერ შეიზღუდება და არც არის წარმოდგენილი ასეთი შეზღუდვა. ასევე არ არის წარმოდგენილი შეზღუდვა რწმენის აღმსარებლობის და ასე შემდგომ უფლებებთან დაკავშირებით. შესაბამისად, ეს ყველაფერი, რასაც ჩვენ ვისმენთ, სამწუხაროა, მაგრამ სხვა არაფერია თუ არა დემაგოგია, ვინაიდან საზოგადოებას ვერ მოვატყუებთ, უნდა უთხრათ სიმართლე და ეს სიმართლე მდგომარეობს იმაში, რომ მხოლოდ მინიმალური თანაზომიერის კრიტერიუმების საფუძველზე ხდება გარკვეულ უფლებებში დროებით შეზღუდვა და ჩარევა. ასევე წარმოდგენილი იყო პოზიცია თითქოს
საქართველოს მთავრობაზე არ ვრცელდება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი და საქართველოს მთავრობას აქვს უფლება იმოქმედოს თვითნებურად. ისევ როგორც ჩვენზე და ყველა ინსტიტუციაზე ვრცელდება სამართლებრივი სახელმწიფოს პრინციპი, რაც ნიშნავს თანაზომიერებას, პროპორციულობას და ასე შემდგომ ლეგიტიმურ მიზანს, ასევეა მთავრობა ვალდებული დაიცვას კონსტიტუცია და შეასრულოს ეს პრინციპები. შესაბამისად, მთავრობისთვის ეს მთავრობის შეზღუდვა, რომ მხოლოდ აი ასეთი შეზღუდვების შედეგად შეუძლია შემოიტანოს მსგავსი ტიპის შეზღუდვები, ძალაშია. შესაბამისად, მთავრობამ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში უნდა იმსჯელოს ამ კანონიდან გამომდინარე თანაზომიერად ჩაერიოს პირთა უფლებებში და მხოლოდ დროებით. და ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, აქ არავინ არ აღნიშნა საერთოდ თითქოს პირი, ვის მიმართაც იქნება გარკვეული ღონისძიება და არ დაეთანხმება ამ ღონისძიებას, თითქოს მას არ ქონდეს გასაჩივრების უფლება. ძალიან მნიშვნელოვანი არის სასამართლო კონტროლი ამ ყველაფერზე. თუ კი ადამიანი, ფიზიკური ან იურიდიული პირი ჩათვლის, რომ ის უფლება, რომელიც მას შეეზღუდა, არ მოხდა სწორად ამ ყველაფრის შეზღუდვა, საქართველოს კონსტიტუციაც და არსებული რეგულაციაც და ეს კანონპროექტიც ანიჭებს უფლებას, რომ გაასაჩიროს ჯერ ზემდგომ ორგანოში, პირველი ინსტანციის სასამართლოში, მეორე ინსტანციის სასამართლოში. ამიტომ, როდესაც საუბარია უფლებების შეზღუდვაზე, ეს ვერ ხორციელდება და არ ხორციელდება სასამართლო კონტროლის გარეშე. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მექანიზმი, ყველა ეს უნდა გაითვალისწინოს. საუბარი იყო სტრასბურგის სასამართლოს პრაქტიკასთან დაკავშირებით, მე ვერ მოვისმინე ვერც ერთ გამოსვლაში. სტრასბურგის სასამართლოს ერთი პრეცედენტი დაგესახელებინათ ვინმეს, ოპოზიციონერ კოლეგებს, ვინც არ ეთანხმებით, რაზე დაყრდნობით არ შეესაბამება სტრასბურგის პრეცედენტებს. სამაგიეროდ მე დაგისახელებთ სტრასბურგის სასამართლოს პრეცედენტებს, რომელთანაც თანხმედრაშია. შემიძლია გითხრათ მაგალითად მარპერი გაერთიანებული სამეფოს წინააღმდეგ, ასევე კრუსლინი საფრანგეთის წინააღმდეგ, ჰუვიგი საფრანგეთის წინააღმდეგ. ამ პრაქტიკის შესაბამისია და ეს პრაქტიკა გვეუბნება, რომ ნორმა უნდა იყოს განჭვრეტადი და ხელმისაწვდომი. ჩვენი საზოგადოებისთვის ეს ნორმა განჭვრეტადია, ესეც საპარლამენტო კონტროლის ნაწილია, რომ დღეს ჩვენ აქ მსჯელობთ და ასე ფართოდ განვიხილავთ ამ საკითხებს, რომ საზოგადოება მიადევნოს თვალი, თუ რა ტიპის შეზღუდვებზე შეიძლება იყოს საუბარი. კიდევ ერთხელ, დროებით შეზღუდვებზე მხოლოდ და მხოლოდ. რაც შეეხება საუბარი იყო საზღვარგარეთის ერთი ქვეყანა დაგვისახელოთ და ბატონმა დიმიტრიმაც დაასახელა გაერთიანებული სამეფოს შემთხვევა და მე კიდევ დამატებით დაგისახელეთ გერმანიის შემთხვევას. 27 და 28 მარტს შევიდა გერმანიის კერძოდ ინფექციის დაცვისაგან კანონში, ინფექციური დაავადებებისაგან დაცვის კანონში, ცვლილებები 27 და 28 მარტს შემიძლია გადმოგცეთ, რითაც მთავრობას მიენიჭა კანონის შესაბამისად მთელი რიგი შეზღუდვების დაწესების შესაძლებლობა. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ვკითხულობთ ნორმებსაც, ძალიან კარგად ვეცნობით პრაქტიკასაც და ვზრუნავთ ჩვენი საზოგადოების ინტერესებზე, რომ ჩარევა იყოს თანაზომიერი, პროპორციული და დროებითი. და ბოლოს კოლეგებო, იქნება გვითხრათ, როდის იყავით გულწრფელნი, როდესაც გვეუბნებოდით, რომ საგანგებო მდგომარეობა უნდა გაგვეუქმებინა, თუ ეხლა, როდესაც გვეუბნებით და მიგვითითებთ, რომ საგანგებო მდგომარეობა პრაქტიკულად გავაგრძელოთ. იქნება ეს აუხსნათ ჩვენ საზოგადოებას. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ ბატონო ანრი. ამით ამოიწურა გამოსვლები, მომხსენებელს აქვს შესაძლებლობა დასკვნითი სიტყვის ბატონ დიმიტრი თუ გსურთ დასკვნითი სიტყვით მიმართოთ კოლეგებს ხოთ მოგზანდეთ. დიდი მადლობა მეგობრებო ასეთი ხანგრძლივი დისკუსიისათვის. ნამდვილად მქონდა სურვილი, რომ მეტი გვესაუბრა მოქალაქეების ჯანმრთელობის დაცვაზე, მაგრამ მაინც მოვისმინეთ პოლიტიკური სპეკულაციები. ეს მოსალოდნელი იყო, მაგრამ ვიფიქრე ასეთი მაღალი ინტერესი, ასეთი მაღალი მნიშვნელობის საკითხებზე მაინც თავ შეიკავებდა ჩვენი ოპონენტები სპეკულაციისაგან. მაგრამ მოკლედ მინდა მაინც გითხრათ. აქ იყო საუბარი ბევრ უფლებებზე, რა თქმა უნდა, ყველა უფლება დასაცავია, მაგრამ რატოღაც ნაკლები იყო საუბარი მოვალეობებზე. ის რომ ხელისუფლების მთავარი მოვალეობა დაიცვას მოქალაქეების ჯანმრთელობა და დაიცვას სიცოცხლე, მე ვფიქრობ, ამაზე დიდი მოვალეობა და ამაზე დიდი ვალდებულება არ არსებობს. რატომ გვჭირდება ახლა ამ სრულების შეტანა? გვჭირდება იმიტომ, რომ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციას გამოცხადებული აქვს კიდევ ერთხელ გახსენებთ პანდემიას. ანუ პანდემია ეს არის მასიური, მასშტაბური გავრცელების კერა, ინფექცია, რომელიც ცილდება სახელმწიფოებს და ცილდება კონტინენტებს. და იმ ვითარებაში, როცა არ არსებობს საწინააღმდეგო ანტივირუსული პრეპარატი და არ არსებობს ვაქცინა და მზარდია ინფიცირება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, 5 მილიონზე მეტია დაინფიცირებული და 300,000 უკვე გარდაცვლილი. არის ქვეყნები, სადაც
რეგულაციები ანდროულად არ შემოიტანეს, ან დააგვიანეს და სწორად არ მართეს, იქ პროცესები ზოგან უმართავიც კი არის. ამიტომ მე ვფიქრობ, ჩვენ სასურველი შედეგი რომ გვაქვს, ეს არის მაინც შუალედური შედეგი და ეს ბრძოლა არის ბოლომდე მისაყვანი. ვფიქრობ, რომ ის, რაც ჩვენ უფრო მძიმე აგრძელვა გქონდა, ანუ საგანგებო ვითარება, ამის ეპიდემიოლოგიური საჭიროება არ არსებობს. სწორედ რომ გვინდა რომ შევამსუბუქოთ ეს რეგულაციები, აკრძალვები, შეზღუდვები, ამიტომაა საჭირო შემოვიტანოთ უფრო მსუბუქი, მაგრამ სრულყოფილი მექანიზმი საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონი. ვფიქრობ, რომ ამით მოქალაქეებს იმ ლოკაციებში, სადაც ეპიდემიოლოგიური საფრთხეები ნაკლებია, მათზე არ უნდა გავრცელდეს ის შეზღუდვები, რაც საჭიროა იმ ლოკაციებში, სადაც დაინფიცირების ხარისხი ჯერ კიდევ მაღალია. და რა შეზღუდვებზე ვსაუბრობთ. აქ თითქოს დაიხატა სიტუაცია, შეზღუდვებია იმდაგვარი, თითქოს ცალ-ცალკე ოთახებში გამოკეტავენ მთლიან მოსახლეობას და მარტო ხელისუფლება მმართველ გუნდთან ერთად დარჩება, ასე ვთქვათ, თავისუფლების ასპარეზზე. აქ არის საუბარი საზღვრების ეპიდემიოლოგიურ კონტროლზე. ამ მასშტაბურ პანდემიის დროს როგორ არ უნდა დავიცვათ ჩვენი ქვეყანა იმისაგან, რომ უცხო ქვეყნებიდან, სადაც მით უმეტეს მაღალია ეპიდაბინძურება, არ შემოვიდეს დაინფიცირებული მოქალაქე, რომ შიგნით არ მოხდეს შემდეგ ინფექციის გავრცელება. თუ საკარანტინო სივრცეები, რომელიც არის მძლავრი და აუცილებელი და ერთადერთი ფილტრი იმისა, რომ შემოსვლის შემთხვევაში მოქალაქე გაკონტროლდეს, საინკუბაციო პერიოდი მან გაიაროს ამ ასე ვთქვათ სივრცეში, სადაც მას ყველანაირი პირობა აქვს პრაქტიკულად გარდა ერთისა, რომ სოციალურ დისტანცირებაში იმყოფება, რომ სხვები არ დაინფიციროს თუ კი ის წარმოადგენს ინფიცირების წყაროს. საკუთრების უფლებაზე ვსაუბრობ და გვახსენებენ ნაციონალური მოძრაობის წევრები და მათი ასე ვთქვათ პოლიტიკური ახლობლები, რომ თურმე საკუთრების უფლება დაასწავია. ვინ და მათ ამაზე საუბრის მორალური უფლება არ აქვს, არადა ჩვენ საკუთრების უფლებას როცა ვახსენებთ, საუბრობთ იმაზე, რომ საჭიროების შემთხვევაში, პანდემიის შემთხვევაში, ის სამედიცინო საშუალებები, ის სამედიცინო ფარმაცევტული პროდუქტი, რომელიც ამ ვირუსით დაავადების შემთხვევაში შეიძლება საჭირო იყოს შიგნით ქვეყანაში მოსახმარად და არ გავიდეს გარეთ მისი ექსპორტი, აი ამაზეა საუბარი. საკუთრების უფლებაზე რომ საუბრობთ იმაზე, რომ კლინიკები, რომელიც წინა ზოლია პრაქტიკულად საჭიროების შემთხვევაში პაციენტების მომსახურებისათვის, რომ იყოს სახელმწიფო მართვაში. ისიც ანაზღაურების ფასად და არა ისე ღამის გადაფორმებაზე. ღამის, ასე ვთქვათ, იურიდიულ კომიტეტთან მუშაობაზე შეგვახსენეს ღამით მუშაობა არ შეიძლება. ღამით მუშაობა არ შეიძლება, როცა ასე ვთქვათ, მესაკუთრის ნების მიუხედავად რომ გადააფორმებ და დილას უკვე შენი რო გახდება ის. თორემ კანონზე, რომლითაც უნდა ეს პროცესი იმართოს, შეიძლება ღამეს და დღეს მუშაობა და შეიძლება ამაზე მეტიც გააკეთო. რატომ უნდა ვმართოთ ეს პროცესი სწორად? იმიტომ რომ ერთი დავიცვათ მოსახლეობის ჯანმრთელობაც ყველაზე უპირატესია და ასევე ის რომ წინ გვაქვს საკონსტიტუციო ცვლილებები. და ის შიშები სწორედ დღეს კიდევ უფრო დავინახე და ისეთვე გამიმყარდა რაც მქონდა. ერთი ის რომ მათ, ანუ ოპონენტებს არ უნდათ საარჩევნო პროცესი და 1000 გვარი მიზეზი მოიგონეს. და დღეს ბრალდებები უსაფუძვლო აბსოლუტურად და ხედავ თვითონს მათ ქვეცნობიერად და ზოგს ვერ დაფარა და თქვა, რომ დავტოვოთ საგანგებო მდგომარეობა, იმიტომ რომ უკმაყოფილება დარჩეს ხალხში და ეს შემდეგ გაიშვირონ ხელი ხელისუფლებისაკენ და მეორე, რომ პოზიტიურად არ მართოს ეს ძალიან რთული კრიზისული ვითარება ხელისუფლებამ, რომ სრულიად დამსახურებულად მათ პოზიტივში არ ჩაიწეროს და საზოგადოებისგან სრულიად დამსახურებულად არ კონდეს კეთილგანწყობა კიდევ უფრო მაგალ ხარისხში ხელისუფლების მიმართ. იცით რომ ამორჩეველი, რომელიც უკმაყოფილება იყო გარკვეული სხვადასხვა მიზეზების გამო, დღეს არის სრულიად დამსახურებულად და ძალიან დიდ ნაწილში კმაყოფილი იმისა, რომ ხელისუფლებამ ასეთ რთულ ვითარებაში სწორად მართა და მინიმალურია დანაკარგები. ძიმია, მაგრამ 12 დანაკარგი ზოგიერთ ქვეყანაში, როცა 12, 24 და 30000-ია და ზოგან 100000-ს ახსევს. დანაკარგ სიცოცხლის დანაკარგს გულისხმობ. რა თქმა უნდა, შედარებითია ყველაფერი და ამ მსოფლიო პანდემიის ფონზე ჩვენ გვაქვს საუკეთესო შედეგი მცირე დანაკარგებით. ეპიდემიოლოგიურად კიდევ ერთხელ ჩვენ ყველაზე უკეთ გამოვიყურებით, მაგრამ ეს არის შუალედური შედეგი. ამიტომ ეს პროცესი არის ბოლომდე მისაყვანი. მე მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას და გთხოვოთ რომ მხარი დაუჭიროთ იმ
რეგულაციას, რომელიც შეამსუბუქებს მთლიანად ასე ვთქვათ, აკრძალვით მექანიზმებს, რასაც გულისხმობდა საგანგებო მდგომარეობა, მაგრამ იმ ლოკაციებში, სადაც ინფიცირების გავრცელების ხარისხი არის ჯერ კიდევ მაღალი, ხელისუფლებას მიცემს პროცესის სწორად მართვის საშუალებას. გთხოვთ დაუჭიოთ მხარი მოსახლეობის ჯანმრთელობაზე ზრუნვას. ეს არის უპირატესი ვალდებულება და საშუალება ის, რაც ჩვენ შეგვიძლია დღეს გამოვიყენოთ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისათვის. დიდი მადლობა. ბატონ დიმიტრი, რადგან პაკეტს განვიხილავთ, ვალდებული ვარ მეორე საკითხიც აკე გამოვყოთ, ეს არის სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. მოკლედ რომ გითხრათ აქ რა ცვლილებაზე ეს. კი ბატონო, სისხლის სამართლის შესახებ კანონში შედის ცვლილება, აქაც ვიყენებთ ისევე ეპიდემიოლოგიებიდან გამომდინარე, რომ სასამართლო პროცესები იმართებოდეს დისტანციურად, ესაც მხოლოდ იმის გამო, რომ არ იყოს სოციალური სიმჭიდროვე, იყოს ფიზიკური დისტანცირება და მხოლოდ ასეთ რეჟიმში იმართებოდეს პროცესები. აქ მე ვფიქრობ, სხვა რაიმე საშიშროება, ხიფათი, თუნდაც რაღაცა პოლიტიკური ეჭვების დონეზე არ შეიძლება არსებობდეს, მაგრამ აქ რა თქმა უნდა იქნება დაცული თითოეული მონაწილის, რომელი მხარეც არ უნდა იყოს, მათი ჯანმრთელობა, რომ გავრცელების ხარისხი ეპიდემიის იქნება და რისკები მინიმალიზირებული. მადლობთ, კითხვები ან თანამოხსენებას ხომ არ სურს გამოსვლა? კი ბატონო, ბატონი ანრი ითხოვს პროცედურაზე. ბატონო დიმიტრი და კოლეგებო, ერთი საკითხი, რაც მინდა კიდევ გავაშერო, ჩვენ ვიცნობთ სახალხო დამცველის მიერ წარმოდგენილ შენიშვნა რეკომენდაციებს ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ ვეცნობით მათ და გარკვეულწილად გავეცანით. ჩვენ ის ტესტი, სამწვეროვანი ტესტი, რომელიც დადგენილია საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკაში, ავსახეთ და ამ საკითხთან მიმართებაში ჩვენი და სახალხო დამცველის პოზიცია ერთიანია, თანხმედრაშია, არის კიდევ გარკვეული საკითხები, რომელსაც სახალხო დამცველი სვამს და ამიტომ მე გთავაზობთ, რომ ამ საკითხებთან დაკავშირებითაც ყურადღებით გქონდეს განხილვა. ბატონო დიმიტრი, ჩვენ გავაგრძელოთ სამუშაო პროცესი ამ საკითხთან დაკავშირებით, თუ საჭირო იქნება შეიძლება გავაკეთოთ შეხვედრაც და გავიაროთ ეს საკითხები, რომ სადაც შესაძლებელია თუ მოგცემს კიდევ შესაძლებლობას პროექტი დავხვეწოთ კიდევ თუ რაიმე შეგვიძლია რომ ამ ხრივ გავამჯობესოთ. დიდი მადლობა. მადლობთ ბატონო ანრი, კიდევ ერთხელ მინდა მოკლედ შევაჯამო, რაც დღეს მოვისმინეთ. აქ არის ძირითადად ორი საკითხი, გთხოვთ დაბრძანდეთ ბატონო დიმიტრი. მადლობა. ძირითადად ორი საკითხი, ეს არის კონსტიტუციურ პრინციპებთან შესაბამისობა და ეს არის პარლამენტის ჩართულობის საკითხი ამ მექანიზმების განხორციელებაში. მივესალმები, რომ შეთანხმება არსებობს პრაქტიკულად კონსტიტუციურობის ტესტთან დაკავშირებით, რომელიც კაფეოთ იყოს ასახული კანონ პროექტის ტექსტში. რაც შეეხება მეორე საკითხს, რა თქმა უნდა, კიდევ წინ გვაქვს მოსმენები და ამას დაკავშირებით შეგვიძლია გავაგრძელოთ საუბარი. ქალბატონი ეკაბესელია ითხოვდა პროცედურაზე, ბატონი ირაკლი ყობახიძე შემდეგ. მე პროცედურაზე არა, მე ვერ მოვასწარე, უბრალოდ მენიშნებინა, რომ კითხვა მქონდა მეორე პროექტთან დაკავშირებით, ამიტომ თუ უპასუხებს მომხსენებელი, ძალიან დამავალებს ვით უფრო იმ ვითარებაში, როცა ბატონმა ანრიმ გვისაყვედურა, რატომ მიგვატოვეთო და არ მიგატოვეთ, არა, ბოლომდე ველოდები ამ პროცედურების დასრულებას და მათ შორის ამ კანონპროექტზეც მინდა მოვისმინო მოსაზრება, ამიტომ თუ დაბრუნდება ბატონი დიმიტრი, დავსვამ ამ კითხვას, რაც უნდა დამესვა მეორე პროექტთან. ადგილიდან უპასუხებს, დაგიმატებთ დროს, გთხოვთ შეგიძლიათ დასვათ კითხვა. ბატონ დიტო, პირველი მე ღამე მუშაობის წინააღმდეგი არა ვარ, ღამის საათებში ბევრი მუშავია იმ კომიტეტს, რომელიც მე მქონდა ჩაბარებული. მე ვთქვი, რომ ღამე კანონების შესწორება არ შეიძლება. მე მინდა კითხოთ ამ ცვლილებაზე, რამ განაპირობა ასეთი ცვლილების საჭიროება? ესეც ხო არ არის ესე ვთქვათ თქვენი სფერო, ეს არის წმინდა ესეთ სამართლებრივი საკითხი, რომელიც უკავშირდება სამართლიანი განხილვის პრინციპს. დავუმატეთ დრო. თქვენ ალბათ უნდა იცოდეთ, რომ მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს აქვს გადაწყვეტილებაში, ერთ-ერთ გადაწყვეტილებაში მითითებული პირის უშუალო მონაწილეობის საქმის განხილვაში, რომელიც არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი
კომპონენტი, რომლითაც საქმის სამართლიანი განხილვის და სამართლიანი სასამართლოს უფლება იზომება, მათ შორის ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოსაც. თუ სასამართლოს აქვს რაიმე პრობლემა, ინფიცირებული პირი შეიძლება იყოს მისი მონაწილე და ასე შემდეგ, სისხლის სამართლის პროცესში სადაც არსებობს ნორმები, როდის შეიძლება სასამართლო დაიხუროს, შეიზღუდოს, პირთა წრე არ იყოს დაშვებული და ასე შემდეგ. რა საჭიროების გამო შემოდის როგორც ნორმა დისტანციური სასამართლო პროცესი, რომელიც მიიჩნევა როგორც სამართლიანი სასამართლოს განხორციელების ცუდი მოდელი. გთხოვთ ბატონო დიმიტრი უპასუხოთ. კი ბატონო, რა თქმა უნდა, მიზანი მე გითხარით, რაც არის, რომ თითოეული მონაწილე და მისი ჯანმრთელობა იყოს დაცული და აქ პასუხი იქნება თქვენი მანამდე დასმული კითხვიდან გამომდინარე შესაძლო ინფიცირების სტატუსთან დაკავშირებით. შესაძლოა არ იყოს დადგენილი დადასტურებული ინფიცირების შემთხვევა კონკრეტულ პიროვნებაში, მაგრამ ის იყოს შესაძლო ინფიცირების წყარო. აი სწორედ აქედან რომ იყოს დაცული თითოეული მონაწილე მხარე, როგორც ზოგადი რეკომენდაცია ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ამ დღემდე რჩება, რომ ფიზიკური დისტანცირება და სიმჭიდროვის განშლოდობა სწორედ აქედან გამომდინარე გვაქვს ჩვენ ინიციატივა, რომ სასამართლო პროცესიც, რომ ყველა მონაწილე მხარეს მიმართ იყოს დაცული ფიზიკური დისტანცირება და შესაძლო ინფიცირების ასე ვთქვათ მომენტი იქნას გამორიცხული, აი ამის გამო. თუ ვთქვათ სამართლებრივად ან იურიდიულად, ან დარგის სპეციალისტებს ვინმეს აქვს შენიშვნა და დამარცხებნებ თამაში, რა თქმა უნდა, მე გავითვალისწინებთ რეკომენდაციებს. დაზუსტება. მე ცოტა მიჭირს ახლა აი ამის მოსმენის შემდეგ რაღაცა განსაკუთრებულად კიდევ ისე შემოვატრიალო კითხვის არსი, მაგრამ ბატონო, თქვენ ალბათ ისე მაინც უნდა გახსოვდეთ, რომ თავის დროზე წინა ხელისუფლების დროს სასამართლო პროცესები დაიხურა და მისი პროცესის მონაწილეების დასწრებაც შეზღუდული იყო და საერთოდ არც ხდებოდა ამ პროცესების ტრანსლირება, ძლივს მოვახერხეთ ის, რომ გავხსენით სასამართლო პროცესები. თქვენ გესმით თუ არა ეხლა, რომ ამ ცვლილებით, როდესაც ვამბობთ, რომ ეს პანდემია დიდხანს არ დასრულდება, ეს ვირუსი არც ისე სწრაფად არ გაქრება და შეიძლება განუსაზღვრელი დროით და ან შეიძლება კიდე სხვა რაიმე ვირუსმა ჩაანაცვლოს, რომ ამით თქვენ აკანონებთ დისტანციურ სასამართლო პროცესებს, რაც არის პირის უშუალო მონაწილეობის უფლების ძალიან უხეში დარღვევა. ამას აცნობიერებთ თუ არა, რომ ეს რაოდენს დიდი საფრთხის მატარებელია. ბატონო დიტო, ხო შემაჯამებელი პასუხი და შემდეგ პროცედურაზე ბატონი ირაკლი ყობახიძე. სწორედაც რომ მე როგორც ჯანდაცვის სპეციალისტი ვაცნობიერებ, რამდენად დიდი საფრთხის შემცველია, რა თქმა უნდა, სწორედ ამან განაპირობა ჩემი, ასე ვთქვათ, ინიციატივა. ეს არის ჯანდაცვის მიმართულება. თუ სამართლებრივად, იურიდიულად სპეციალისტები დაბარწმუნებენ სიმართლეში, რომ ეს არასწორია, ან სხვა დაზუსტება ჭირდება, მე მზად ვარ მივიღო რეკომენდაციები. მადლობთ. ბატონი ირაკლი ყობახიძე. კოლეგები, როგორც მოგეხსენებათ, ამ კანონის მიღება არის ერთგვარი სასწრაფო აუცილებლობით ნაკარნახევი. როგორც მოგეხსენებათ, ხვალ უკვე უქმდება საგანგებო მდგომარეობა, თუმცა ჩვენ გვჭირდება შეზღუდების შენარჩუნება გარკვეული პერიოდით და იდეის დონეზე მინდა შემოვიტანო ასეთი ინიციატივა მეორე მოსმენამდე, დღესვე რომ განვიხილოთ ასეთი რამ, რომ ის შეზღუდვები, რომლებიც დგინდება უბრალოდ ნორმები, რომლებიც გინდება ამ ახალი კანონით, იყოს დროებითი, გაწერილი გარდამავალ დებულებებში, მაგალითად, პირობითად რო ავიღოთ 15 ივლისამდე ვადა, 15 ივლისამდე იმედია, რომ იქნება რადიკალურად განსხვავებული ვითარება პანდემიის კუთხითაც, მანამდე საკონსტიტუციო ცვლილებებიც იქნება მიღებული და ამის შემდეგ უკვე ეს გარდამავალი დებულებები ბუნებრივია დაკარგავს თავის აქტუალობას, ეს არის სპონტანური იდეა და გთავაზობთ, რომ დღესვე ეს იდეა განვიხილოთ. საინტერესო ინიციატივაა, სამწუხაროა ოპოზიცია რომ სრულად არ ესწრება. მე კიდევ ერთხელ მინდა ჩემს კოლეგებს ოპოზიციიდან შევახსენო, რომ პოლიტიკური და საპარლამენტო პროცესი არ არის მხოლოდ როდესაც შენ გისმენენ. ასევე მოიცავს, როდესაც შენ უსმენს ხოებს, ამიტომ იმედი მაქვს, რომ ხვალ უკვე სრულად იქნება დასწრება უზრუნველყოფილი. ბატონი მამუკა მდინარაძე და ამით ამოვწურეთ პროცედურული ნაწილი.
ჩაურთეთ ბატონ დინარაძეს მიკროფონი. ბატონო არჩილ, ბუნებრივია პირველ რიგში ვეთანხმები ჩემი კოლეგის ახალ ინიციატივას ირაკლი კობახიძის და ეს თუნდაც იმ სპეკულაციურ წუხილებს მოხსნის, რომელიც ვადასთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ უნდა განვმარტოთ კიდევ ერთხელ, რომ ვადა პანდემიის და ეპიდემიის აი ამ სიტყვების სახით, დათქმის სახით იყო განსაზღვრული და მას პანდემიას არ განსაზღვრავს საქართველოს მთავრობა ან პარლამენტი, განსაზღვრავს მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია, მაგრამ ეს არის ბოლო წერტილი იმ სპეკულაციების ჩასახსნელად, რასაც დღეს თელი დღის განმავლობაში ვისმენდით და ყველა კითხვაზე პასუხი იქნება უკვე საბოლოო გადამწყვეტი, რომ დროებითობა კიდევ უფრო გამყარებული იქნება. გარდა ამისა, ასევე მინდა შევერთე იგივე ჩემი კოლეგის წეღანდელ მოწოდებას, რომ ამ სამი ვარიანტიდან ერთი საგანგებოს გაგრძელება, რომელიც რა პრობლემებს ქმნის, მათ შორის კონსტიტუციასთან დაკავშირებით ვიცით, მეორე რომ უბრალოდ დავამთავროთ საგანგებო მდგომარეობა თავრდება ისედაც ხვალ ღამე 12 საათზე და ამის შემდეგ მიუშვათ ეს პროცესი დაასრულებინეთ. და მესამე მხარი დაუჭიროთ ამ დათქმით იმ საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც იძლევა მინიმალური შეზღუდვების დატოვების საშუალებას, რაც ჩვენ გამოგვადგება პანდემიასთან და ეპიდემიასთან ბრძოლაში და რაც არ გამორიცხავს თავის მხრივ საკანონმდებლო ორგანოს ფუნქციას, მაკონტროლებელ ფუნქციას და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ამ შემთხვევაში ხელისუფლების დანაწილების პრინციპიც არ უნდა დაგვაუწყდეს. მადლობთ, რადგან დისკუსია ამ მიმართულებით განვითარდა, მე მინდა ვთხოვო კომიტეტის თავმჯდომარეს, რომ წინასწარ საკმარისი დროით ადრე ყველა პოლიტიკურ ჯგუფს აცნობოს, თუ როდის გაიმართება კომიტეტის სხდომა, მათ შორის ომბუდსმენის ოფისსაც რომ შეატყობინოთ. ქალბატონო ეკა, თქვენ გსურთ კიდევ პროცედურაზე? ბრძანეთ. ეს სრულიად ახალი წინადადება იყო, ეხლა რაც გაჟღერდა, რაც ნიშნავს იმას, რომ ცოტა მეტი დრო გჭირდება ყველას გაფიქრებისთვის და გააზრებისთვის და ეს ნიშნავს, რომ არ შეიძლება ესეთი სიჩქარე. ეხლა არ ვიცი ეს რა სახით იქნება ეს ფორმულირებული, მე მირჩევნია ვნახო ის რაც ეპირად ეხლა გაჟღერდა და გითხრათ შემდეგ მაგალითად ჩემი პოზიცია, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც იმ სამ ვერსიაზეა საუბარი, რომელიც ჯობია, მე მეოთხე ვერსია შემოგთავაზებდით. არც კონსტიტუცია დავარღვიოთ, არც საგანგებო მდგომარეობა აღარ გამოვაცხადოთ და არც ის მესამე ვერსია, რაც ითქვა, არსებობს კონსტიტუციაშიც და ამ კანონშიც, რომელშიც შედის ცვლილება და სხვა კანონებში ჩანაწერები, რომელიც აძლევს ისედაც მთავრობას, უფლებას, გარკვეული უფლებების შეზღუდვას სწორედ პროპორციულობის და კონკრეტული მიზნიდან გამომდინარე. ისედაც არსებობს, არ გჭირდება თქვენ ამის ცვლილების მიღება, ამის გარეშე შეიძლება საჭიროებიდან გამომდინარე მოსახლეობის დაცვის მიზნით შეიზღუდოს გარკვეული უფლებები. გასაგებია. ბატონი კობახიძე კვლავ პროცედურაზე. კი ბატონო, ჩვენ წარმოვადგენთ სამი ალტერნატივა და ვთქვით, რომ მეოთხე ალტერნატივა არ არსებობს და ნამდვილად არ არსებობს მეოთხე ალტერნატივა. თუ მოქმედი კანონი იძლევა იმაზე მეტი შეზღუდვის დაწესებულებას, ვიდრე ჩვენი ახალი კანონი. მაშინ რა შეგვჭირდება ეს ახალი კანონი? ეს ხო გაუგებარია. ანუ ძალიან მარტივად არის აქ ყველაფერი. ეს კანონი შემოდის იმისათვის, რომ დამატებით გარკვეული შეზღუდვები დაწესდეს, რაც არის აუცილებელი პანდემიასთან საბრძოლოდ. აქედან გამომდინარე, მეოთხე ალტერნატივა არ არსებობს, არის სამი ალტერნატივა. ეს კანონი არის სასწრაფოდ მისაღები, იმიტომ რომ ხვალ უხდება საგანგებო მდგომარეობა და ხვალვე ზეგიდან უნდა ამოქმედეს ეს კანონი, შესაბამისად მოგიწოდებთ, რომ გავიტანოთ პირველი მოსმენით კენჭისყრაზე და ხვალამდე განვიხილოთ, რა თქმა უნდა, ვადის საკითხი. მადლობა. მადლობთ კოლეგებო, გრძელი სამუშაო დღე იყო, თუმცა კიდევ დაგვრჩა გარკვეული ნაწილი ჩვენი დღის წესრიგის 5 წუთიანი ტექნიკური შესვენება, გთხოვთ მოემზადოთ კენჭისყრისათვის. კენჭისყრის შემდეგ რამდენიმე საკითხი გვექნება განსახილველი და დღევანდელი სხდომა ამით ამოიწურება. სამწუხაროდ ჯერ კიდევ ვართ იმ რეჟიმში, რომ 9 საათამდე უნდა დავასრულოთ მუშაობა, რათა ჩვენს თანამშრომლებს მიეცეთ საშუალება, რომ გადაადგილდნენ და დაბრუნდნენ სახლებში, ამიტომ უნდა დავასრულოთ ამ დროში. თორემ რა თქმა უნდა, ყველა ჩვენგანი მზად არის, რომ კიდევ უფრო მეტხანს იმუშაოს დღეს. გთხოვთ ფრაქციებს, რომ წევრებს შეატყობინოთ, მე მგონი ისედაც დასწრება მაღალია. რამდენიმე წუთში მოემზადეთ კენჭისყრის რეგისტრაციისთვის.
კოლეგებო, გთხოვთ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. მეგობრებო, გთხოვთ მოემზადოთ რეგისტრაციისთვის. გთხოვთ ჩართოთ რეგისტრაციის რეჟიმი. ასერთმა დეპუტატმა გაიარა რეგისტრაცია. გთხოვთ თანხმობას კენჭისყრაზე. გმადლობთ. გადავდივართ კენჭისაყრელ საკითხებზე. პირველი საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ვაკანტურ თანამდებობაზე წარმოდგენილი კანდიდატურების არჩევის საკითხია. სამი კანდიდატურა არის წარმოდგენილი: ბატონი სერგო შავგულიძე, ბატონი ვახტანგ აბაშიძე, ქალბატონი თამარ ჭელიძე. სამივეს თანხმობა გვაქვს.
წერილობითი შესაბამისად სათითაოდ ვუყრით კენჭს თითოეულ კანდიდატურას. კენჭის ხრაზე გთხოვთ დააყენოთ ბატონი სერგო შავგულიძის კანდიდატურა საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის ვაკანტურ თანამდებობაზე. გთხოვთ ჩართოთ. ყურადღებით. ბატონი სერგო შავგულიძეს. მომხრე 3 წინააღმდეგი. კენჭი ეყრება ბატონი ვახტანგ აბაშიძის კანდიდატურას ეროვნული კომისიის ვაკანტურ თანამდებობაზე. გთხოვთ ჩართოთ. ყურადღებით კოლეგებო. ოთხმოცდაორი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი. კენჭი ეყრება ქალბატონი თამარ ჭელიძის კანდიდატურას. ყურადღებით. გთხოვთ ჩართოთ. თორმეტი მომხრე ერთი წინააღმდეგი. კენჭისყრის შედეგებით ეროვნული კომისიის ვაკანტურ თანამდებობაზე არჩეულია ბატონი ვახტანგ აბაშიძე. გადავდივართ შემდეგ საკითხზე. საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს საგაზაფხულო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. პირველი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. სამოცდაშვიდმეტი მომხრე ორი წინააღმდეგი. მიღებულია პირველი მოსმენით. შემდეგი საკითხი საქართველოს კანონის პროექტი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ბატონი ირაკლი კობახიძე პროცედურაზე გთხოვთ ჩართოთ. მადლობთ. ჩვენ გავაჟღერეთ უკვე ინიციატივა იმის თაობაზე, რომ სასურველია ის ნორმები, რომლებზეც ვიმშელეთ, გადავიდეთ გარდამავალდებულებებში და გაიწეროს დროებით და სავარაუდოდ არიღად გთავაზობთ ივლისის რომელიმე რიცხვს დღეს გავიაროთ გთავაზობთ კონსულტაციები ამასთან დაკავშირებით, მათ შორის მთავრობასთანაც გავიაროთ კონსულტაციები და იმის დამიხედვით თუ როგორი იქნება საჭიროება შევთანხმდეთ ივლისის თვის რომელიმე რიცხვზე თუ ინიციატორი ეთანხმება კომიტეტი თუ ეთანხმება ამას კომიტეტის თავმჯდომარე ამ შემთხვევაში გთავაზობთ ამ დათქმით უყაროთ კენჭეი ცვლილებებს. გასაგებია თქვენი პოზიცია მოხსენებელს მინდა გადავცე სიტყვა. ბატონო დიტო თქვენ რა პოზიცია? კი ბატონო, ვეთანხმები ვიმსჯელოთ. კარგით, მაშინ კიდევ ერთხელ მინდა გთხოვოთ, რომ კომიტეტის გამართვის შესახებ წინასწარ საკმარისი დროით ადრე აცნობოთ პარლამენტში ყველა პოლიტიკურ ჯგუფს, რომ სრულფასოვანი ჩართულობა იყოს უზრუნველყოფილი. ბატონო ირაკლი, პროცედურაზე ითხოვთ. ანუ აზუსტებ, რომ მსჯელობა გვექნება ალბათ თარიღთან დაკავშირებით, თანხმობა არის პრინციპთან დაკავშირებით, ხო? უბრალოდ ავაზუსტოთ. თანხმობა დააფიქსირა მოხსენებელმა, შესაბამისად ამ შენიშვნით ეყრება კენჭის საკითხს. საქართველოს კანონის პროექტი საზოგადოებრივი ჯანმრთელობის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. გთხოვთ ჩართოთ კენჭის ხრაზე. ოთხმოცი მომხრე 3 წინააღმდეგი. მიღებულია პირველი მოსმენით. შემდეგი საკითხი საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. პირველი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. ეს შენიშვნა დათქმა ეხება პაკეტს, რა თქმა უნდა, და პაკეტში შემავალ ორივე საკითხს. 91 მომხრე 3 წინააღმდეგი. პაკეტი მიღებულია პირველი მოსმენით. საქართველოს კანონის პროექტი ენერგოეფექტურობის შესახებ მესამე მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭის ხრაზე.
91 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი. მიღებულია მესამე მოსმენით საქართველოს კანონის პროექტი სახელმწიფო შესყიდვების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. მესამე მოსმენით გთხოვთ ჩართოთ. სამოცდ 19 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი. ენერგოეფექტურობის შესახებ პაკეტი და კანონები მიღებულია 3 მოსმენით. საქართველოს კანონის პროექტი შენობების ენერგოეფექტურობის შესახებ მესამე მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ოთხმოცდაერთი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტი იაპონიის მთავრობასა და საქართველოს მთავრობას შორის იაპონიის საზღვარგარეთთან თანამშრომლობის პროგრამის ფარგლებში საქართველოში მოხალისეების გაგზავნის შესახებ ნოტების გაცვლის გზით დადებულ შეთანხმებასთან დაკავშირებით რატიფიკაციაზე გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრა. სამოცდ 18 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტი საქართველოსა და რეკონსტრუქციის განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის სასესხო შეთანხმების რატიფიცირების შესახებ, რომელიც COVID-19-ის წინააღმდეგ სწრაფ რეაგირებას ეხება. ყურადღებით, კოლეგებო, მაღალი კვორუმია მოთხოვნილი. გთხოვთ ჩართოთ. ოთხმოცდაორი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს პარლამენტის დადგენილების პროექტი 2017 წლის 12 ივნისის საქართველოსა და აზიის განვითარების ბანკს შორის სასესხო შეთანხმების ნომერ მეორე ცვლილების რატიფიცირების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ყურადღებით, მაღალი კვორუმია აქაც მოთხოვნილი. ოთხმოცი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს კანონის პროექტი ბავშვის უფლებათა კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით გთხოვთ ჩართოთ. ოთხმოცი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. ორგანული კანონის პროექტი საქართველოს სახალხო დამცველის შესახებ ცვლილებები ერთი მოსმენით გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ყურადღებით, მაღალი კვორუმია მოთხოვნილი. ოთხმოცი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. ორგანული კანონის პროექტი საერთო სასამართლოების შესახებ ცვლილებები გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე ერთი მოსმენით. ყურადღებით, მაღალი კვორუმია აქაც მოთხოვნილი. ოთხმოცდასამი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. ორგანული კანონის პროექტი ნორმატიული აქტების შესახებ ცვლილებები ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე.
91 მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. ორგანული კანონის პროექტი, ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი ცვლილებების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ყურადღებით, აქაც მაღალი კვორუმია მოთხოვნილი. ორმოცდამეერთე საკითხი. სამოცდამეცხრამეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. 42 საკითხი საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. ოთხმოცდაერთი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს კანონის პროექტი სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. სამოცდამეცხრამეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. კანონის პროექტი ზოგად ადმინისტრაციულ კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. სამოცდამეცხრამეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ პროექტი კენჭისყრაზე. ოთხმოცდაერთი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს კანონის პროექტი საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. სამოცდაშვიდმეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. საქართველოს სამოქალაქო საპროცესო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. პროექტი ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ. ოთხმოცი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ. გთხოვთ ჩართოთ. ოთხმოცი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი იურიდიული დახმარების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. გთხოვთ ჩართოთ. სამოცდაცხრამეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი შვილადაყვანისა და მინდობით აღზრდის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. სამოცდაცხრამეტი მომხრე, არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი ზოგადი განათლების შესახებ კანონში ცვლილებების თაობაზე. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. ერთი მოსმენით.
78 მომხრე არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი ადრეული და სკოლამდელი აღზრდისა და განათლების შესახებ კანონში ცვლილებების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე ერთი მოსმენით. სამოცდაშვიდმეტი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი სააღმსმდელო საქმიანობის ლიცენზირების შესახებ. ერთი მოსმენით. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. სამოცდათვრამეტი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შესახებ. გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე ერთი მოსმენით. ოთხმოცი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია. პროექტი ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების შესახებ. ერთი მოსმენით გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. პაკეტის ბოლო პროექტია ეს. სამოცდათექვსმეტი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი. პროექტი დიპლომატიური სამსახურის შესახებ კანონში ცვლილებების შესახებ. ერთი მოსმენით გთხოვთ ჩართოთ კენჭისყრაზე. სამოცდათექვსმეტი მომხრე არც ერთი წინააღმდეგი მიღებულია პირველი მოსმენით. კოლეგებო, დაგვრჩა რამდენიმე საკითხი, გთხოვთ რამდენადაც შესაძლებელია დარჩეთ დარბაზში, პატივი უცეთ ერთმანეთსაც და მოხსენებლებსაც. ძალიან მოკლე დროში დავასრულებთ ამ საკითხებსაც, კენჭისყრა ამით დასრულდა. ვთხოვ 73 საკითხი მოგვახსენოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილემ ქალბატონმა ნინო ენუქიძემ. პროექტი სახელმწიფო ქონების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ქალბატონო ნინო, გთხოვთ მოგწენდეთ. მოგესალმებით. მეორე მოსმენით წარმოგიდგენთ სახელმწიფო ქონების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის შესახებ კანონთა პაკეტს. საკითხი მნიშვნელოვანია, ვინაიდან ორი საჯარო სამართლის იურიდიული პირის შერწყმას ეხება, კარგად მოთელილია, შენიშვნები გათვალისწინებულია და ამიტომ პროცედურულად, ბატონო თავმჯდომარე, როგორც თქვენ ბატონო, მუხლობრივად უნდა მივყვეთ პირველ მუხლში ხომ არ არის ცვლილებები? არა. პირველ პუნქტში ხომ არ არის ცვლილება? არა. კითხვები ხომ არ აქვს კოლეგებს? თანამოხსენებელი? მეორე მუხლში ხომ არ არის ცვლილება? მეორე პუნქტში არის ცვლილება, შენიშვნა არის გათვალისწინებული და გასაჩივრების წესთან მიმართებით სასამართლოში გასაჩივრება ემატება ზემდგომ ინსტანციაში, ანუ ეკონომიკის სამინისტროში გასაჩივრებასთან ერთად, ანუ პარალელურად იქნება და მომჩივანის გადასაწყვეტი იქნება. გასაგებია კითხვები? მუხლი მესამე ხომ არ არის ცვლილება? არ არის, არა. კითხვები? მეოთხე? არ არის. კითხვები ხომ არ აქვს კოლეგებს? მეხუთე? არ არის. კითხვები? მეექვსე? არ არის. კითხვები ხომ არ აქვს კოლეგებს? მეშვიდე? არ არის. მერვე? არ არის. მეცხრე მუხლში ხომ არ არის ცვლილება?
მეცხრე მუხლში გათვალისწინებულია ესე იგი შენიშვნა და კანონქვემდებარე ნორმატიული აქტის ფინანსთა მინისტრის დამტკიცების მაგივრად იცვლება და ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი დაამტკიცებს უკვე შესაბამის კანონქვემდებარე ნორმატიულ აქტს. გასაგებია კითხვები? მე-10? არ არის? მე-11? არ არის? მე-12? მე-12-შიც იგივეა, ანუ ფინანსთა მინისტრი იცვლება ეკონომიკის მინისტრით. კითხვები ხომ არა აქვთ კოლეგებს? მე-13? არ არის? მე-14? არ არის? მე-15? არ არის? მე-16? არ არის? მე-17? არ არის? მე-18? არ არის? მე-19 მუხლი? არ არის? მე-20 მუხლი? არ არის? 21 მუხლი? 21 მუხლშიც იგივე არის. შენიშვნა გათვალისწინებულია კანონქვემდებარე ნორმატიული აქტის დამამტკიცებელი უწყება იცვლება. 22? არ არის? 23? არ არის? 24? არ არის? 25? არ არის? 26? არ არის? კითხვები ხომ არ არის? არ არის? 27? არ არის? 22? არ არის? 29? იგივეა. 29 პუნქტი? არ არის? 31? არ არის? 32? არ არის? 33? არ არის? 34? არ არის? 35? არ არის? აქ არის პირველი, მეორე, მესამე, მე-4, 8 პუნქტია, სულ რაიმე ცვლილება ხომ არ არის პუნქტი? არ არის? მესამე მუხლი? არ არის? კი ბატონო, გადავდივართ შემდეგ პროექტზე, მკაცრი აღრიცხვის თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? კი ბატონო. ბრძანეთ ბატონ რომან ჩაურთეთ მიკროფონი. თამდევები ეს არის საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა კომიტეტის თავმჯდომარე, ჯერ თანამოხსენებლის სტატუსით. გაუტონდინო კომიტეტზე ჩვენ როდესაც ვისაუბრეთ იმის შემდეგ შემოვიდა ერთ-ერთი ორგანიზაციის წერილი, რომელიც სვამდა ერთ შეკითხვას და მინდა ვისარგებლო შემთხვევით საკითხიცით თქვენ და თუ შეიძლება ამ თემაზეც პასუხი რო გავცეთ, როდესაც მოხდება. ძალიან მოკლედ გიპასუხებთ, რომ არ ვეთანხმებით არანაირად ამ მოსაზრებას და შენიშვნას, ვინაიდან ეს ფულის გათეთრებასთან დაკავშირებულია და იცით თქვენ, რომ ამ მიმართულებით კონკრეტულად ძალოვანი სტრუქტურები არიან ჩართულები და ფინანსთა სამინისტრო ამ შემთხვევაში როგორც ფინანსური პოლიციის, ასე ვთქვათ, მის სტრუქტურაში შემავალი და პროკურატურა, ანუ მომსახურების სააგენტოს არანაირი კავშირი არ აქვს, ის არის უბრალოდ ასე ვთქვათ ტექნიკური ბერკეტი, რომ ანუ რაღაცა კონკრეტული ქმედებიდან გამომდინარე სახელმწიფო საკუთრებაში მიქცეული ქონება განკარგოს. მოძრავი ქონება. ვინ გააკეთებს ამას? ეს იქნება ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვეშ თუ ფინანსთა სამინისტროს ქვეშ, მნიშვნელობა აბსოლუტურად არ არის. ორი ერთნაირი ფუნქციის მატარებელი უწყება, ასე ვთქვათ, bis შერწყმაზეა საუბარი. ამიტომ ვერანაირად ვერ გავიზიარებთ იმ მოსაზრებას, რაც თქვენ გუშინ ღამე გადმოგვიგზავნეთ იმ შენიშვნებს რა. არ არის სწორი. მადლობა. კაცრი აღრიცხვის ფორმების შესახებ საქართველოს კანონი. პირველი მუხლის პირველ პუნქტში ხომ არ არის რაიმე? იგივეა. მეორე პუნქტი? იგივეა. მესამე? იგივე. კითხვები? მეორე მუხლი? იგივე. მესამე მუხლი? არ შეცვლილა. კი ბატონო, თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? საჯარო დაწესებულებაში ინტერესთა შეუთავსებლობისა და კორუფციის შესახებ კანონში ცვლილებები. პირველ მუხლის პირველ პუნქტში ხომ არ არის რაიმე? არა. კითხვები? მეორე? არა, იგივეა. მეორე მუხლი? იგივე. თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? იარაღის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები. პირველი მუხლის პირველ პუნქტში ხომ არ არის ცვლილება? არ არის. მეორე? არ არის. მეორე მუხლი? არ არის. კი ბატონო, თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? ალტერნატივა ხომ არ არის დარეგისტრირებული? კომიტეტები? ფრაქციები? უმრავლესობის წარმომადგენელს ხომ არ სურს გამოსვლა? კი ბატონო, პაკეტი განხილულია. გთხოვთ დაბრძანეთ. მადლობა.
საქართველოს ორგანული კანონის პროექტი საქართველოს ორგანულ კანონში ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. მეორე მოსმენა რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილეს ქალბატონ მზია გიორგობიანს თხოვ მობრძანდეს. მოგესალმებით ქალბატონო მზია, მადლობთ რომ მობრძანდით. რამდენიმე ჯერ გახდით დასავლეთში, მე პირადად ვნახე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება მიმდინარეობს პრაქტიკულად შეუფერხებლად და მინდა ხაზი გაუსვა, რომ ეს სტრატეგიული პროექტები, რომელიც როგორც ეკონომიკისთვის, ასევე ინფრასტრუქტურული თვალსაზრისით არის ძალიან მნიშვნელოვანი, მივესალმებით, რომ სამინისტრო შეუფერხებელ რეჟიმში მართავს ამ პროცესებს. გთხოვთ მოგვახსენოთ პროექტთან დაკავშირებით. მადლობა. წარმოგიდგენთ ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსის ცვლილების შეტანის შესახებ მეორე მოსმენით. ალბათ რაც ცვლილებები დიახ, უნდა გავიაროთ პუნქტობრივად. პირველი მუხლის პირველ პუნქტში ხომ არ არის ცვლილებები ადგილობრივი თვითმმართველობის კოდექსი. არის ცვლილებები ჩვენ მე-12 ნაწილად რაც იყო ის ნაწილი მუხლი წაშლილი არის ამოღებული იქნა პირველი მოსმენის დროს დაფიქსირებული კომენტარის შესაბამისად და გადატანილი არის მეორე მუხლში. მადლობთ, კითხვები. მეორე პუნქტი. მეორე პუნქტში შესაბამისად გადატანილი არის პირველი პუნქტიდან გამომდინარე და დაფიქსირდა გარდამავალ ნაწილში მძიმის შემდეგ დაფიქსირდა შემდეგი ფორმულირებით, ხოლო 156-ის პრიმა მუხლი 2030 წლის 1 იანვრამდე. მადლობთ, კითხვები. მეორე მუხლში ხომ არ არის ცვლილებები? არ არის. მესამე მუხლი. არ არის. თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? შემდეგი საკითხი საჯარო სამართლის იურიდიული პირების შესახებ კანონი პირველ მუხლში ხომ არ არის ცვლილება? არ არის ცვლილება. მეორე მუხლი. არ არის ცვლილება. კითხვები. თანამოხსენებელი. შემდეგი საკითხი საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ საქართველოს კანონი პირველ მუხლში პირველ პუნქტში ხომ არ არის ცვლილება? ცვლილება არის, უბრალოდ დაზუსტება მოხდა ფორმულირების. კითხვები. მეორე პუნქტი. არ არის. მეორე პუნქტში ხომ არ არის ცვლილება? თანამოხსნებას ხომ არ სურს გამოსვლა? ალტერნატივა. ბოდიში აქ ფორმულირებების დაზუსტება მოხდა მარტო. ფორმულირებები დაზუსტდა. მეორე მუხლში. დიახ. კი ბატონო. ალტერნატივა ხომ არ არის დარეგისტრირებული? კომიტეტები, დამოუკიდებელი წევრები, ფრაქციები, უმრავლესობა. გმადლობთ, განხილულია. გადავდივართ მნიშვნელოვან საკითხზე, ასევე ეს არის მაღალმთიანი რეგიონების შესახებ, განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის საკითხი პირველი მოსმენით. გთხოვთ მოგვახსენოთ ქალბატონო მზია. მადლობა. წარმოგიდგეთ მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილების პროექტს. ამ აღნიშნულთან დაკავშირებით გვინდა მოგახსენოთ, რომ ორი ძირითადი ცვლილება შემოგვაქვს. ერთის მიხედვით ეს ეხება გამყოფი ხაზის მიმდებარედ არსებულ დასახლებებთან მიმართებაში. ყოველი დასახლება, რომელიც განთავსებული არის გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლად და მისი სიმაღლე 800 და 800 მეტრზე მდებარეობს, ჰიფსომეტრიული სიმაღლე, მიენიჭება სტატუსი მაღალმთიანი დასახლების სტატუსი. გარდა ამისა, შემოგვაქვს მეორე დათქმა, ეს გახლავთ იმ შემთხვევაში, თუ მუნიციპალიტეტის დასახლებების 80%-ს მინიჭებული აქვს სტატუსი, მაღალმთიანი დასახლების სტატუსი, ამ შემთხვევაში დანარჩენ 20%-საც ავტომატურად მიენიჭება სტატუსი. უბრალოდ დათქმა არის, რომ მისი სიმაღლე, ჰიფსომეტრიული სიმაღლე, მისი განლაგება უნდა იყოს 800 და 800 მეტრზე ზემოთ, ხოლო ადმინისტრაციულ ერთეულთან მიმართებაში ამ შემთხვევაში 1000 მეტრზე ზემოთ უნდა იყოს მისი ჰიფსომეტრიული სიმაღლე. და შემოგვაქვს კიდევ ერთი დანაწესი, რომელიც ეხება მაღალმთიან დასახლებაში ცხოვრების პერიოდს. როგორც მოგეხსენებათ, აღნიშნული პერიოდი 9 თვე გახლავთ, ხოლო შემოგვაქვს დანაწესი ისეთი დასახლებები, რომლებიც 2000 მეტრ ზემოთ არის, მათი ცხოვრების სავალდებულო გავრცელდეს ნაცვლად 9 თვისა 6 თვე. მადლობთ. მაღალმთიანი რეგიონების განვითარების შესახებ კანონში ცვლილებები არის ძალიან მნიშვნელოვანი.
ჩვენგან კომიტეტის თავმჯდომარე ბატონი ზაზაკაბუნე იყო ამაში ჩართული, ვთხოვ დღეს ამომწურავად განვმარტოთ ჩვენ საზოგადოებას მედიის საშუალებით, თუ რამდენად მნიშვნელოვანი ცვლილებებია ეს, ხვალ კი უკვე პლენარულ სხდომაზე მოგვეცემა უფრო ამომწურავი გამოსვლის საშუალება პარლამენტის მხრიდან. კითხვები ხომ არა აქვთ დეპუტატებს? ბატონი სიმონ ნოზაძე. დიახ, ჩაირთო, მადლობთ. მოგესალმებით. ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ეს კანონი და სწორს ვაკეთებთ, როდესაც 6 თვემდე დავიყვანეთ აი ეს ვადა, თუ კი 6 თვის მანძილზე ადამიანი ცხოვრობს, იქ მას უპირატესობა უნდა მიეცეს. ხა მე ადრეც რამდენჯერმე თქვენს ხელმძღვანელობას სამინისტროსაც მუდმივად ვაწუხებდი. ერთი ასეთი თემა არის ხაშურის მუნიციპალიტეტში. სოფელი პროლოსანი, რომელიც თუ მეხსიერება არ მღალატობს 960 მეტრ სიმაღლეზეა. ნუ იქ რაღაცა პატარა ერთი ხმაც მიჭირს ხოლმე ამისა, აი პატარა დეტალის გამო ვერ მიენიჭა სტატუსი, მაგრამ ეხლა თქვენ შემოგაქვთ აი მეორე მუხლის პირველი პუნქტის რომ ემატება პირველი მაღალმთიანი დასახლების სტატუსი ენიჭება დასახლებას, რომელიც მდებარეობს ოკუპირებულ ტერიტორიებთან გამყოფი ხაზის მიმდებარედ. ეს სოფელი ბროლოსანი არის წაღლის თემის შემადგენლობაში. ჩორჩანა და ეს ბროლოსანი ერთად შედიან, ქალბატონომზია და ჩორჩანის თემა თქვენ იცით. ჩორჩანელი ბავშვები სწორედ ბროლოსნის სკოლაში სწავლობენ. სიმაღლე ყოფნის ამ სოფელს. არ მიენიჭება ამ სოფელს ეს სტატუსი? აი მაინც და მაინც ყველა დასახლებული, ყველა სახლი უნდა ესაზღვრებოდეს ამ ოკუპირებულ ტერიტორიას. ჩორჩანა ესაზღვრება და ერთი თემის სოფლები არიან. ერთი სკოლა აქვს, სკოლა ძირითადად ბროლოსანშია, ბროლოსანში დადიან ჩორჩანელი ბავშვები. როგორი იქნება ამ სოფლის ბედი? მადლობთ. მადლობთ. გთხოვთ უპასუხოთ ქალბატონზია. მადლობა ამ კითხვისთვის. ზოგადად განსაზღვრული არის დღეის მდგომარეობით, რაც გვაქვს 116 დასახლება არის, რომელიც ოფიციალურად აღიარებული არის როგორც გამყოფი ხაზის მიმდებარე დასახლებები. დღეის მდგომარეობით მინდა აღნიშნო, რომ ამ დასახლებებიდან 61 დასახლებას უკვე სტატუსი აქვს მინიჭებული. დარჩენილი არის 55 დასახლება და ამ 55 დასახლებიდან 800 მეტრზე და იმის ზემოთ მდებარეობს მხოლოდ 19 დასახლება, რომელიც ამ კანონის ცვლილების მიღების შემთხვევაში მასზე გავრცელდება და მას მიენიჭება მაღალმთიანი დასახლების სტატუსი. მესმის ბროლოსანის თემა, არაერთხელ გვაქვს ეს საკითხი განხილული, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ ის ვერ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რომელიც დაწესებული არის კრიტერიუმებიდან გამომდინარე, რომელიც მთის საბჭოს მიერ მიღებული კრიტერიუმიდან გამომდინარე, რომ 3 სავალდებულო კრიტერიუმიდან 2-ს უნდა აკმაყოფილებდეს. მესმის ის დამოკიდებულებაც, რომ მათ შორის გამყოფი ხაზის მიმდებარე სოფლებიდან დადიან ბავშვებიც, მაგრამ ამ შემთხვევაში მასზე ვერ გავრცელდება ეს მთის კანონის აღნიშნული ცვლილება. დაზუსტება ხომ არ გსურთ? თანამოხსენებელი კომიტეტები, ფრაქციებს ხომ არ სურთ გამოსვლა? დამოუკიდებელი წევრები? უმრავლესობა? მადლობთ. ბატონ ზაზასთან უკვე გვაქვს შეთანხმება, რომ ხვალ ამოწურავი გამოსვლა ექნება ამ საკითხზე, ამიტომ საზოგადოებამ არ იფიქროს, რომ კომიტეტი არ გამოდის ამ საკითხზე. განხილულია, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. გადავდივართ შემდეგ საკითხზე. მეათე საკითხი ბატონი ანი ოხანაშვილი წარმოადგენს საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ცვლილებებს ეხება, გთხოვთ მობრძანდეთ. კოლეგებო, წარმოგიდგენთ საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილების შეტანის საკითხს, რომელიც შეეხება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებიდან გამომდინარე საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისობაში მოყვანას. შესაბამისად, ვინაიდან ეს საკითხი ეხილება მესამოსმენს, ჩვენ კომიტეტზე გქონდა მხოლოდ რედაქციული ხასიათის საკითხები, რომელიც ასახულია და დარიგებულია და თქვენ გაქვთ შესაძლებლობა რომ გაეცნოთ რედაქციულ სახეცვლილ საკითხებს. თუ შეკითხვები გექნებათ, მზად ვარ შეკითხვებისთვის. რედაქციული ხასიათის შენიშვნები არ არის, შესაბამისად საკითხი განხილულია.
მეცხრე საკითხი იუსტიციის მინისტრის პირველი მოადგილე ბატონი მიხეილ სარჯველაძე წარმოგვიდგენს ცვლილებებს საქართველოს მოქალაქეთა და საქართველოში ცხოვრებ უცხოელთა რეგისტრაციის, პირადობის მოწყობისა და საქართველოს მოქალაქის პასპორტის გაცემის წესის შესახებ. მესამე მოსმენა არის გთხოვთ გითხრათ ბატონი მიხეილი. მოგესალმებით. წარმოგიდგენთ მესამე მოსმენით განსახილულად ამ კანონ პროექტს. განხილული იქნა კომიტეტზეც და მეორე მოსმენის შემდეგ მხოლოდ მცირე რედაქციული სახის ცვლილებებია შესული. შენიშვნები ხომ არა აქვთ კოლეგებს რედაქციული ხასიათის? შემდეგი საკითხი არის 56 საკითხი ჩვენს დღის წესრიგში საქართველოს სამოქალაქო კოდექსში ცვლილებებს ეხება. ამ საკითხსაც ბატონი მიხეილ სარჯველაძე წარმოგვიდგენს. მეორე მოსმენით პაკეტია და გავდივართ პუნქტობრივად. პირველი მუხლის კი ბატონო მანიშნავს ბატონი მიხეილი რომ ბატონი გოჩალორ თქმანიძე გამოვიტანს ამ საკითხს, ამიტომ მაშინ 91-ზე გადავდივართ საჯარო სამართლის იურიდიული პირის ციფრული მმართველობის სააგენტოს შესახებ პირველი მოსმენით. დიდი მადლობა. მოგახსენებათ, რომ საქართველოს იუსტიციის სამინისტროს სისტემაში ამჟამად ფუნქციონირებს ორი საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელთაც აქვთ ერთგვარად მონათესავე ფუნქცია და ორივე მეტნაკლებად დაკავშირებული ინფორმაციული ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ელექტრონული მმართველობის შემდგომ პოპულარიზაციის, შემდგომ გაღრმავებასთან მიმართულება აქვთ როგორც საქმიანობის საგანი. უძირითადესი და მიღებული იქნა გადაწყვეტილება ამ საჯარო სამართლის ორი იურიდიული პირის გაერთიანების შესახებ, ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნების შესახებ ამ ორი პირის ბაზაზე. შესაბამისად, მათი ფუნქციები პრაქტიკულად თავს მოიყრის, კონსოლიდირდება, რაც ყველა შემთხვევაში გამართლებული არაუბრალოდ ფინანსური თვალსაზრისით, რომ ეს იქნება ოპტიმიზაცია ხარჯების თვალსაზრისით, არამედ რა თქმა უნდა მიღებულია და ეს საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკას ეფუძნება ეს მოდელი, რომ ეს გააუმჯობესებს რესურსებზე წვდომას და შესაბამისად მათი ეფექტიანი გამოყენების მიმართულებით იქნება საუკეთესო მოდელი. შესაბამისად წარმოდგენილი კანონ პროექტი აფუძნებს საჯარო სამართლის ახალ იურიდიულ პირს, რომელიც თვისობრივად იმეორებს იმ ფუნქციებსა და იმ უფლებამოსილებებს, რომელიც ჰქონდათ მანამდე დასახელებულ იურიდიულ პირებს და შესაბამისად ყველა ის რეკვიზიტი, რაც უნდა ახლდეს რეგულირებას ზოგადად საჯარო სამართლის იურიდიული პირის შექმნასთან და მის ფუნქციონირებასთან არის დაკავშირებული, ყველა ეს საკითხი დარეგულირებულია წარმოდგენილი საკანონმდებლო აქტის პროექტით. ახლავს პაკეტში შესულია ბუნებრივია ცალკეული ნორმატიული აქტები, საკანონმდებლო აქტების ცვლილება, რომელიც აუცილებელი გახდა სწორედ ამ ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნებიდან გამომდინარე. მაგალითად, ეს შეიძლება იყოს ტერმინოლოგიური თვალსაზრისით. ორ ასპექტს დავაბატებ მხოლოდ ეს ზოგადი ინფორმაციის სახით. ერთი, რომ პარალელურად იხილება, როგორც მოგეხსენებათ, ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები და შესაბამისად ჩვენ პარალელურად თვალყურს ვადევნებთ იმ კანონ პროექტის განხილვის მიმდინარეობას, ეს გავლენას იქონიებს აქ წარმოდგენილ ამ პაკეტში წარმოდგენილ ცალკეულ საკანონმდებლო ცვლილებებზე და შესაბამისად ჩვენ მომდევნო განხილვებისას ალბათ მოგვიწევს ამ ცვლილებების ასახვა პარალელურად. და მეორე თავდაპირველად წარმოდგენილი ვადა მოქმედებისა შემოთავაზებული ჰქონდა ისეთი, რომელიც არარეალისტური ხდება, ამ პანდემიიდან გამომდინარე მოგვიწია ამის გადაწევა. შესაბამისად ჩვენი შემოთავაზებაა, რომ იქ სადაც იყო დაფიქსირებული 1 მარტს ამოქმედება ამ საკანონმდებლო აქტისა, ნაცვლად ამისა გთავაზობთ ეს იყოს გამოქვეყნებიდან მე-15 დღე. კითხვები ხომ არ აქვთ კოლეგებს? ან მოხსენებელს ხომ არ სურს გამოსვლა? შემდეგი საკითხი კანონის პროექტი ელექტრონული დოკუმენტისა და ელექტრონული სანდო მომსახურების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე. ეს პროექტი პრაქტიკულად სრულად გამომდინარეობს ახალი საჯარო სამართლის იურიდიული პირის დაფუძნებიდან და შესაბამისად ტერმინოლოგიური და შინაარსობრივი თვალსაზრისითაც ბუნებრივია ამ მოითხოვა ასახვა ამ საკანონმდებლო აქტში. კითხვები ხომ არ აქვთ კოლეგებს? თანამოხსენებელი. შემდეგი საკითხი ინფორმაციული უსაფრთხოების შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები. ამ შემთხვევაშიც ანალოგიურად აუცილებელი გახდა ცვლილება ძირითადი აქტი. კითხვები ხომ არ აქვთ კოლეგებს? თანამოხსენებელი. ინფორმაციის ერთიანი სახელმწიფო რეესტრის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები არის შემდეგი საკითხი. იგივე სახის ცვლილებებით გახლავთ. კითხვები ხომ არ აქვთ კოლეგებს? თანამოხსენებელს ხომ არ სურს რაიმეს თქმა? კი ბატონო, შემდეგი საკითხი საქართველოს საგასახადო კოდექსში ცვლილებების შეტანის შესახებ პირველი მოსმენი. ანალოგიურად ამ შემთხვევაშიც იგივე ტიპის ცვლილებები. კითხვები?
შემდეგი საკითხი სახელმწიფოს შიდა ფინანსური კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებების შეტანის საკითხია. ნოტარიატი. კი ბატონო. ნოტარიატის შესახებ კანონში ცვლილებები. იგივე ტერმინოლოგიურად კითხები ხომ არა აქვს კოლეგებს? სახელმწიფოს შიდა ფინანსური კონტროლის შესახებ კანონში ცვლილებები. ანალოგიურად. კითხები ხომ არა აქვს კოლეგებს? თანამოხსენებელი. საქართველოს თავდაცვის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებები. აქაც მითითებულია კითხვები. თანამოხსენებელს ხომ არის სულს გამოსვლა? ელექტრონული კომუნიკაციების შესახებ კანონში ცვლილებების შეტანა. ეს გამომდინარე ცვლილება. კი ბატონო. კითხვები ხომ არ არის აქ? თანამოხსენებელს ხომ არის სულს გამოსვლა? კომიტეტები, ცალკეული დეპუტატები, ფრაქციებს ხომ არის სულს გამოსვლა? უმრავლესობის წარმომადგენელი. რაიმეს ხომ არ დაამატებს ბატონო მიხეილ? კი ბატონო, პაკეტი განხილულია. საქართველოს კანონის პროექტის სისხლის სამართლის კოდექსის ცვლილებების შეტანის შესახებ. მესამე მოსმენით ბატონი ირაკლი სესიაშვილი წარმოადგენს. მოგესალმებით კოლეგებო, მესამე მოსმენით წარმოგიდგენთ პროექტს სისხლის სამართლის კოდექსის ცვლილებების თაობაზე. შენიშვნები არ ყოფილა, შესაბამისად არის წარმოდგენილი შესაბამისი რედაქციით. კი ბატონო, აქ ისედაც მხოლოდ რედაქციული ხასიათის შენიშვნებს განვიხილავთ, თუ ასეთი აქვთ კოლეგებს, მესამე მოსმენაა. ბატონი ბექაუდი შარია გვანიშნებს? არა აქვს შენიშვნა. კი ბატონო. შემდეგი საკითხი საქართველოს ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსის ცვლილებების შეტანის საკითხია, ისევ ბატონი ირაკლი სესიაშვილი მოგვახსენებს. მესამე მოსმენის დროს გარკვეული ცვლილებები განიცადა, რაც დაკავშირებული იყო იმასთან, რომ აქამდე სხვა პროექტებში აისახა გარკვეული ცვლილებები, ასე რომ კომიტეტმა მხარი დაუჭირა ამ ცვლილებებს, რედაქციული ხასიათის ცვლილებებს. მადლობთ. რედაქციული ხასიათის შენიშვნები ხომ არ არის? თანამოხსენებელს ხომ არის სულს გამოსვლა? კი ბატონო, განხილულია ეს საკითხიც, გთხოვთ დავბრძანდეთ. მეგობრებო, ამით ამოვწურეთ დღევანდელი დღის წესრიგით გათვალისწინებული საკითხები. ხვალ 11 საათსა და 30 წუთზე გვექნება ბიუროს სხდომა, 12 საათზე კი განვახლებთ პლენარულ სხდომას. მადლობთ თანამშრომლებს, მინდა მადლობა გადაუხადო. მართლაც გზელი სამუშაო დღე იყო. მომავალ შეხვედრამდე ჯანმრთელობას გისურვებთ. ნახვამდის.